აწარმოეს საქართველოში დირექტორი მიხეილ ხიდურელი თელავში, კახეთის საკონსულტაციო ცენტრში მეწარმეებს შეხვდა. ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები სააგენტოს საქმიანობასა და მიმდინარე პროგრამებს გაეცნენ. ყურადღება გამახვილდა აწარმოე საქართველოში უნივერსალურ ინდუსტრიულ ნაწილში განხორციელებულ ახალ ცვლილებებზე. მნიშვნელოვანი შეხვედრა გვქონდა კახელ მეწარმეებთან ჩვენ საკონსულტაციო ცენტრში თელავში, სადაც ჩვენ მეწარმეებს გავაცანით ჩვენ პროგრამაში შესული პოზიტიური ცვლილებები, დავამატეთ ახალი მექანიზმები, სესხის პროცენტის თანადაფინანსების პროცენტი გავზარდეთ 3 საპროცენტო ერთეულიდან 5 საპროცენტო ერთეულზე და ასევე შემოვიტანეთ ახალი კომპონენტები, მეწარმეებს ვთავაზობთ კონკრეტულ ეგრეთ წოდებულ ქეშბექებს, რაც საბოლოო ჯამში დაეხმარება ბიზნესს კიდევ უფრო მეტად გაუმარტივდეს სესხის მომსახურება. ფუფუნება ჩვენთვის ბიზნესის განვითარებისთვის და დროის თვალსაზრისითაც უზომოდ გამარტივებულია, რომ თელავში ამოირბენ ეს არაჩვეულებრივი თანამშრომლები დაგეხმარებიან აბსოლუტურად ყველაფერს ამომწურავად გაგიკეთებენ. საინტერესო და მნიშვნელოვანი შეხვედრა გაიმართა დღეს სააგენტო აწარმოე საქართველოს ხელმძღვანელთან და ადგილობრივი ჰაბის წარმომადგენლებთან. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები მივიღეთ მიმდინარე და ახალ პროგრამებზე მეწარმეებმა და ზოგადად თელავში ყველა კახელი და განსაკუთრებით თელაველი მეწარმეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სააგენტოს ჰაბის არსებობა, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ ყოველთვის გვქონდეს განახლებული ინფორმაცია, მხარდაჭერა.